Խելաչաուրիս մունիցիպալիտետի սոփել Կապրաշումში սոցիալურ სახლში საცხოვრებლის მიღების მსურველთა რეგისტრაცია დაიწყო. Საბუთების მიღება Խելաչաուրիս მუნიციპალიტეტის გამგეობაში 14 აპრილიდან 20 მაისის ჩათვლით იწარმოებს. Սոցիալურ სახლში მუნიციპალიტეტში მცხოვრები ეკომიგრანტი ოჯახებიდან პირველი და მეორე კატეგორიის დაზარალებულებს შეასახლებენ. შერულმა სამთავრობო კომისიამ უკვე განსაზღვრა ის ძირითადი კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც მოხდება ბენეფიციარების საცხოვრებლით დაკმაყოფილება. Սոփել Կապրաշումში սոցիալურ სახლში სულ 50 ბინაა განთავსებული. Корпусების ასაშენებლად ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი დაიხარჯა. Შემუშავდა კრიტერიუმები, ჩამოყალიბდა კომისია, რომელიც მუშაობს ამ მიმართულებით. კომისია დაადგენს პირველ მეორე კატეგორიას და ამ ასე ვთქვათ კრიტერიუმების დადგენის შემდეგ, ანუ დადგინდება თუ ვის უნდა გადაეცეს აღნიშნული ფართი და დაიწყებთ ამ ფართების განაწილებას მოსახლეობაზე.